Demokratiuli modernizaciistvis sam sakhelzodebit Respublikuri partiis konferentsia mimdinareobs amtsutebshi Expo Georgias ert-ert pavilionshi. Shekhodra partiis tamshdomarem gaxsna da is ori tematuri natsilisgan shedgeba. Pirlo rikshi shekrebelebi ganikhilaven ekonomikashi arsebul problemebs, kholo meore natsili romelis dakhurul formatshi shedgeba, usholt partiis politikur dghis tsesrik shekheba. Konferentsias partiis liderebi eronuli komitetisa da sakrebulobis respublikeli tsevrebi estrebian. Atuna samnidzem komentari tsnia saarchenu Respublikuri partiis gegmebzets gaageta. Քարիան Սակրբուլոս Ռեսպուբլիկայի ծառայությունը թելի Սակարտովն պարլամենտից ծառայები ეროვნული კომიტეტის ծառայები 200-ამდე მონაწილეა მათთან ერთად ვისაუბროთ წინა საარჩევნო კამპანიის წინა საარჩევნო პერიოდთან დაკავშირებულ კომპონენტებზე ხედვებზე სამომავლო ხედვებზე არჩევნების შემდეგაც როგორ ხედავთ არჩევნებს და გაუძლოთ ერთმანეთს ჩვენი ხედვა გადადგმულ ნაბიჯებზე პოზიციების შენარჩუნება ან გადადგომა ეს იქნება პარტიის გადაწყვეტილება ან პრემიერის გადაწყვეტილება მაგრამ პრემიერი ხელმძღვანელობს მინისტრებს და ბუნებრივია პარტია როცა მიიღებს პოლიტიკურ გადაწყვეტილებას, თავის პოლიტიკურ დღისდასრულის შესაბამისად აცნობებს საზოგადოებას, რა თქმა უნდა, პრემიერმის განცხადება ვიცით, რომ ის მზად არის ითანამშრომლოს. ჩვენს მზად ვართ გავაგრძელოთ თანამშრომლობა. Демократиული модернизацииствуის რესპუბლიკური პარტია ამ სახელწოდების კონფერენციას მართავს. პარტიის პოლიტიკური დღისწესრიგი საპარლამენტო არჩევნებამდე და შემდეგ პერიოდში და ეკონომიკაში არსებული აქტუალური პრობლემები ეს ორი ძირითადი განსახილველი საკითხია. ადგილზე ლევან კვატაშიძე მუშაობს, ჩვენ მას ახლა პირდაპირ ეთერში ჩავთავთ. ლევან, რა ხდება ამ დროისთვის, ხომ არ გაკეთებულა უკვე განცხადებები? რამდენიმე წუთში დაიწყება რესპუბლიკური პარტიის ორგანიზებული კონფერენცია დემოკრატიული მოდერნიზაციისთვის. შეხვედრას ოფიციალურად გახსნის მისასალმებელი სიტყვით პარტიის თავმჯდომარე ხათუნა სამნიძე და ამის შემდეგ უკვე დაიწყება დღის წესრიგით გათვალისწინებულ საკითხებზე მსჯელობა. პირველი თემა, როგორც უკვე აღნიშნეს, არის ეკონომიკური საკითხები, ანუ რა პრობლემები დგას ამ კუთხით დღეს ქვეყანაში და როგორი არის ამ პრობლემების მოგვარებაზე პარტიის ხედვა. მეორე ნაწილი იქნება უკვე მთლიანად დახურული და შეიძლება ითქვას, რომ ეს არის ერთგვარი სამუშაო მოსამზადებელი პერიოდი წინა საარჩევნო კამპანიაში. ის დაწყებამდე ამ შეხვედრაზე საუბარი იქნება პარტიის პროგრამაზე, რომელსაც რესპუბლიკური პარტია შესთავაზებს ამომრჩეველს 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის. თუმცა მანამდე გაკეთდა პოლიტიკური შეფასებები პარტიის საქმიანობაზე, თუ როდემდე შეიძლება იყვნენ ისინი კოალიციაში და დატოვონ ასევე როდის დაკავებული თანამდებობები. ჩვენ რჩებით უმრავლესობაში, ჩვენ რჩებით თანამდებობებზე და დავტოვებ თანამდებობებს მხოლოდ საკუთარი პოლიტიკური დღისდასრულის შესაბამისად, ან თომას გადაწყვეტს პრემიერი. როდესაც უკვე აქტიურ ფაზაში შევა პარტია და გვექნება უკვე აქტიური წინასაარჩევნო პროგრამა, პლატფორმა, რაზეც ვისაუბრეთ, ამ პერიოდში უკვე მინისტრები არ ეყოლება. მინისტრება შეიძლება თანამდებობებს დატოვოს ამ პარტიის პირველი ვარიანტი, პარტიის დღისდასრულიდან გამომდინარე, მეორე პრემიერ-მინისტრის მიერ მიღებული გადაწყვეტილებიდან. პრემიერ-მინისტრს კაფეოს ასახაც ხვა, რომ ის არაპირებს რესპუბლიკური პარტიის მინისტრების გათავისუფლებას, ხალსახად თუ ეს მინისტრები არ მიიღებენ მონაწილეობას არჩევნებში. მე ჩემ თავსავად ვერ წარმომიდგენია დეპუტატად, იმიტომ რომ საერთოდ მიმერმი ხოც ჩემ თავს ხედავ ყოველ აღმასრულებელ სტრუქტურებში ან არასამთავრობო სექტორში, მაგრამ პარტიაში სამჯერო ჯერ არ ყოფილა პარტიაში შეიძლებას იებს. ეს განცხადებები გაკეთდა კონფერენციის დაწყებამდე. ჩვენ ველოდებით უკვე მეორე ნაწილს, სადაც უკვე დაესწრებიან ამ კონფერენციას პარტიის სხვა ლიდერები, მათ შორის პარლამენტის თავმჯდომარე დავით უსუფაშვილი და ველოდებით ასევე შეფასებებს, რომელიც გაკეთდება მათი მხრიდან სწორედ პარტიის პოლიტიკურ მომავალთან დაკავშირებით.